საქართველოს ეროვნულ საკალათბურთო სუპერლიგაში მორიგი მეათე ტურის შეხვედრები გაიმართა. გურჯაანის დელტას წარმომადგენლის პაპუნა გოდელაშვილის განმარტებით ცენტრალურ მატჩს თბილისმა უმასპინძლა, სადაც ქვეყნის ჩემპიონი და გათამაშების ერთპიროვნული ლიდერი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი გურჯაანის დელტას ხვდებოდა. ეს იყო ამ ჩემპიონატის უდავოდ საინტერესო სანახაობა და მიუხედავად იმისა, რომ მასპინძლებმა პირველი ნახევარი მოიგეს, ბოლო 2/4 პირწმინდა წააგეს და წლევანდელ გათამაშებაში პირველი დამარცხება იმწუნიეს. Матჩის მიმდინარეობისას ძალიან დაძაბული მეოთხედი გამოვიდა თითქმის ყველა, მაგრამ საბედნიეროდ ჩვენ მოვახერხეთ და მივაღწიეთ იმ შედეგს, რა შედეგისთვისაც დაწყებიდან დაბოლოებამდე ვიბრძოლეთ და შესაბამისად შედეგმაც არ დააყოვნა და TSU-სთან საკმაოდ დამაჯერებელი გამარჯვება მოვიპოვეთ. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ TSU ამ დრომდე იყო უდანაკარგოთ, ანუ 8-დან 8 მოგებით გამოირჩეოდა და ტურნირის უდავო ფავორიტი იყო, მაგრამ ჩვენ ეს სერია შევწყვიტეთ და მათი დამარცხება შევძელით და ძალიან სასიხარულო ამბავია ეს და ეს ყველაფერი კიდე დასაწყისია იმ დიდი მომავლის, რაც გვექნება და რა წარმატებასაც მივაღწევთ.